MAN-ი თავაზობს ავტომობილების სრულ სპექტრს, რომელიც აკმაყოფილებს ევრო 6-ის გამონაბოლქ სტანდარტებს, ყველა წონის კატეგორიისა და ინდუსტრიისთვის. ევრო 6-ის ძრავის ცენტრალურ კომპონენტებს წარმოადგენს: საერთო მაგისტრალის მქონე მაღალი წნევის საწვავის შეფრქვევის სისტემა, გაგრილებადი და რეგულირებადი გამონაბოლქვი აირის რეცირკულაციის სისტემა EGR და ორსაფეხურიანი ტურბო დაბერვა ინტერკულერით. ძრავის გარდა სისტემის სხვა კომპონენტები მოიცავს გამონაბოლქვი აირის შემდგომში განეიტრალების და მავნე ნივთიერებების შემცირების SCR სისტემას, ინტეგრირებულ დამჟანგავ კატალიზურ ნეიტრალიზატორს, ასევე მუდმივი რეგენერაციის უნარის მქონე ნამწვის შემაკავებელ ფილტრს CRT-ს. გამონაბოლქვი აირის გადამუშავების სისტემა კომპაქტურად არის მოთავსებული ხმის დამხშობში და პროცესი ხორციელდება ორ ეტაპად. პირველი ეტაპი სრულდება CRT სისტემის საშუალებით, ხოლო მეორე SCR სისტემით. ინტეგრირებული სენსორული სისტემა უზრუნველყოფს სისტემის ყველა ფუნქციის მუდმივ მონიტორინგს. გამონაბოლქვი აირი პირველ ეტაპზე გადადის მჟანგავ კატალიზატორში და შემდეგ დიზელის ნამწვის ფილტრში. AdBlue-ს შეფრქვევის შემდეგ გამონაბოლქვი აირი გაედინება შემრევ კამერაში და SCR კატალიზური ნეიტრალიზატორის გავლით ხვდება ბლოკავ კატალიზურ ნეიტრალიზატორში. CRT სისტემაში მაღალეფექტური ძვირფასი მეტალით დაფარული დამჟანგავი კატალიზური ნეიტრალიზატორი გამონაბოლქვში არსებულ მავნე ნახშირწყალბადს და კარბონის მონოქსიდს გარდაქმნის უვნებელ კარბონის დიოქსიდად და წყლად. გარდა ამისა, აზოტის მონოქსიდის ნაწილი აზოტის დიოქსიდად გარდაიქმნება. ამის შემდეგ მოდის ნამწვის შემაკავებელი ფილტრი, რომელიც აკავებს გამონაბოლქვი აირის ნაკაჩი არსებულ მავნე ნაწილაკების მასის 99%-ამდე. CRT ფილტრში მოხვედრილი მავნე ნაწილაკები კატალიზურად იწვება წინასწარ წარმოქმნილი აზოტის დიოქსიდის გამოყენებით და ამგვარად გარდაიქმნება კარბონის დიოქსიდად. გამართული ფუნქციონირებისას ფილტრი ავტომატურად რეგენერირდება მძღოლის მოქმედების გარეშე. მუდმივად დაბალ დატვირთვაზე ფუნქციონირებისას, როდესაც ვერ მიიღწევა გამონაბოლქვი აირის საჭირო ტემპერატურა, ავტომატურად გააქტიურდება რბილი აქტიური რეჟიმი და გამონაბოლქვი აირის ტემპერატურა იზრდება საწვავის მაღალი წნევით შეფრქვევის ფუნქციის დახმარებით. პროცესი გრძელდება AdBlue-ს შეფრქვევით, რომლის დახმარებითაც SCR კატალიზური ნეიტრალიზატორი ამცირებს აზოტის ოქსიდის რაოდენობას ევრო 6-ის 0.4 გრამი კილოვატ-საათი ლიმიტზე ქვემოთ. შემრევი კამერის შემდეგ აზოტის ოქსიდის შერჩევითი კატალიზური შემამცირებლის საშუალებით SCR კატალიზურ გარდამქმნელში გარდაიქმნება აზოტად და წყლად. ბოლო ეტაპი, რომელსაც გამონაბოლქვი აირი გადის, არის ამონიუმის შემაკავებელი კატალიზური ნეიტრალიზატორი. იგი შემამცირებელი ნივთიერებების ნებისმიერ ნარჩენ ოდენობას გარდაქმნის აზოტად და წყლად. MAN-ის გამონაბოლქვი აირის ტექნოლოგია ევრო 6-ისთვის სანდოდ და ეფექტურად ფუნქციონირებს MAN-ის ყველა სერიაში.